ქართველი ხალხი და საქართველო როგორც ქვეყანა ევროპას ეკუთვნის, მაგრამ ცხადია, რომ რეჟიმი საპირისპირო მიმართულებით მოქმედებს. მართლ გუნდს უნდა დავანახოთ ამ ყველაფრის საფასური. მხარს ვუჭერთ სანქციებს, გაიღვიძე ევროპა. ეს და სხვა კრიტიკული გზავნილები დღეს სტრასბურგში ევროპარლამენტში საქართველოსთან დაკავშირებით მიმდინარე დებატებზე გაკეთდა. პოლიტიკურ პროცესებს თვალი რომ გადავავლოთ, ბოლო რამდენიმე თვეში ჩვენმა ქვეყანამ ანტიდასავლური განცხადებების საპასუხოდ მწარე მუშტის გემო უკვე იწვნია. შეწყდა ფინანსური დახმარებები ევროპელი ლიდერებისგან აღარ გვესმის საქართველოს მთავრობის წევრებისა და გადაწყვეტილებების მიმღები პირების მხარდამჭერი განცხადებები. გუშინ კი ევროკავშირის საგარეო საქმეთა საბჭო დიპლომატიური პასპორტების მფლობელებისთვის უვიზო რეჟიმის შეჩერების აუცილებლობაზე შეთანხმდა. განიხილება მაღალჩინოსნების დასანქცირებაც. ადგილობრივი პოლიტიკოსების შეფასებები მომდევნო სიუჟეტში. ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობაში მიაჩნიათ, რომ დასავლელი პარტნიორები, რომლებიც წლების განმავლობაში ჩვენი ქვეყნის თავისუფლებასა და განვითარებას უჭერდნენ მხარს, ახლა ხისტ დიპლომატიურ გადაწყვეტილებებს იღებენ. მიშა ბოლქოძე ამბობს, რომ თუ ხელახალი არჩევნები არ ჩატარდება, სანქციები კიდევ უფრო გამკაცრდება. ეს დასავლელი პარტნიორები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას და განვითარებას უჭერდნენ წლებია, მხარს იღებენ ახლა დიპლომატიურ გადაწყვეტილებებს. თუმცა რუსულ რეჟიმს ეს დიპლომატიური გადაწყვეტილებებისაც არ ესმით და ვერ ხვდებიან. ამიტომ ჩვენ ქართულად ვეთქვით მათ, რომ მალე მიიღონ ახალი არჩევნების გადაწყვეტილება. ახლა თუ არის მხოლოდ დიპლომატიური პასპორტებზე ვიზის შეწყვეტა, შემდეგ იქნება ფინანსური სანქციები და ძალიან ახლოს მიუახლოვდება რუსულ ოლიგარქს ეს წნეხი. კოალიციაში ცვლილებისთვის ევროკავშირის გადაწყვეტილებები არ უკვირთ. ამბობენ, რომ ორგანიზაციას კონსტიტუციის დარღვევაზე შესაბამისი რეაქცია აქვს. თემურ გორგაძეს მიაჩნია, რომ სანქციები კიდევ უფრო გამკაცრდება, რაც პოლიტიკურ კრიზისთან ერთად ფინანსურ კოლაფსს და სახელმწიფოს ჩამოშლას გამოიწვევს. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ კონსტიტუციას ვარღვევთ ჩვენ როგორც ქვეყანა, ჩვენი ხელისუფლების სახით, იმიტომ რომ ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია, რომ ევროინტეგრაციისკენ მივდივართ და კატეგორიულად განვაცხადეთ, რომ აღარ გვინდა ეს, აღიქვა ევროპამ სიგნალად და ბუნებრივია ჯერ დაიწყო დაფინანსებების შეჩერება, შემდეგ დიპლომატიური პასპორტის მფლობელებისთვის ვიზების მოთხოვნა დაიწყო, ავტომატურად ძალიან ბევრი ხანი არ დაჭირდება, მაგრამ რაღაც პერიოდში ჩვენ ასევე ძალიან დიდი ალბათობით გაგვიჩერებენ ვიზა მიმოსვლასაც და ბუნებრივია, რომ ეს ყველაფერი იმოქმედებს სახელმწიფოზე როგორც ეკონომიკურად, ასევე პოლიტიკურადაც. თითქმის იდენტური პოზიცია აქვთ ძლიერ საქართველოში. ვაჟადარჩი ამბობს, რომ საერთაშორისო პარტნიორები ადეკვატურ ნაბიჯებს დგამენ. ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ცხადად ამბობენ, რომ ის პოლიტიკური კრიზისი, რომელიც დღეს არის ჩვენს ქვეყანაში შექმნილი, არის ქართული ოცნების დამსახურება და უკვე კონკრეტულ ნაბიჯებს დგამენ ამის დავადასტურებას. ეს არის მათ შორის საუბარი იმაზე, რომ დიპკორპუსს დაეკისრება სანქციები, ასევე ჩვენ ვნახეთ, რომ გაგვიუქმდა, შეგვიჩერდა სტრატეგიული პარტნიორობის кейსი ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ამიტომ ქართული ოცნება ცდილობს, რომ იზოლაციონიზმში მოაქციოს ჩვენი ქვეყანა, დარჩეს მარტო რუსეთთან. ევროკავშირის პასუხს ადეკვატურად მიიჩნევენ ექს-პრემიერის გუნდშიც. გახარია საქართველოსთვის წევრი ამბობს, რომ ივანიშვილის მიერ დიქტატურის დამყარებას დასავლელი კოლეგები შესაბამისი ქმედებებით პასუხობენ. ეს არის აბსოლუტურად ლოგიკური და კანონზომიერი პროცესი, როდესაც ამ ქვეყანას წლების განმავლობაში დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან ედგა გვერდით მთელი დემოკრატიული სამყარო და მოქალაქეები პირდაპირ მნიშვნელობით შიმშილს გადაარჩინეს. ჩვენი ინსტიტუტების განვითარებაში უდიდესი შეიტანეს, როდესაც ამ ყველა რეფორმის გადაგდებას გეგმავდა დიქტატურა სამყარო ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ეს მოსალოდნელი იყო. უფრო და უფრო დამძიმდება ვითარება ამ ხელისუფლებისთვის და ძალიან მალე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ხალხი იზეიმებს ისტორიულ გამარჯვებას. ქართულ ოცნებაში უკვირთ, რის საფუძველზე შეიძლება დააწესონ სანქციები, როცა მოსახლეობის უმრავლესობამ ხმა მმართველ გუნდს მისცა. ტიტი აროშიძე დარწმუნებულია, რომ დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობები გადაიტვირთება და მოლაპარაკებებსაც მიაღწევენ. ამ შემთხვევაში მთელი ოპოზიციური სპექტრი ელოდებოდა იმათ, ვისაც საქართველოს კეთილდღეობა არ სურს, ელოდებოდა, რომ უფრო დიდი სანქციები იქნებოდა დაწესებული, მაგალითად, რაზეც იყო მსჯელობა, ეს იყო საქართველოსთვის უვიზო რეჟიმის მოხსნასთან დაკავშირებით, თუმცა ნახეთ, რომ საბოლოო ჯამში ჯერჯერობით სიტყვიერად შეჯერდნენ დიპლომატიური ფუნქციის მქონე ადამიანების შესვლასთან დაკავშირებით. ეს არის მინიმალური და ამას ველოდებოდით ისედაც, რომ ეს მოხდებოდა, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეს ზეწოლები გაგრძელდება, როგორც კი შეიცვლება ესე ვთქვათ გლობალური გარემო, გეოპოლიტიკური გარემო, ამ შემთხვევაში დასტაბილურდება ყველაფერი და შესაბამისად ისინი წაიღებენ აი ამ
სანქციებს საქართველოს მიმართ რასაც აწესებენ. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან მოკლე პერიოდში გადავალთ მოლაპარაკების ეტაპზე და გარკვეულწილად შემსუბუქდება ის წნეხები, რომელიც წნეხებსაც ოპოზიციის ძალისხმევით ახორციელებს ევროკავშირის გარკვეული ქვეყნები. ქართველი დიპლომატიური პასპორტების მფლობელებისთვის ევროკავშირში უვიზო რეჟიმი 2011 წლიდან მოქმედებს. იმ შემთხვევაში, თუ კი ამ მიმართულებით შეზღუდვები დაწესდება, იგი აჭარის მთავრობის და უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეებსაც შეეხება.